შეხვდება. შედის. კადრები. საცხოვრებელი სახლია, სადაც ციხით. თბილისი ჭოველიძის ქუჩა ეს ნიკამელია საცხოვრებელი სახლია, სადაც ციხიდან ცოტა ხნის წინ გამოსული მელია არაფორმალურ შეხვედრებს მართავს. თითქმის სამთვიანი პატიმრობა დასრულებულია. ნაციონალური მოძრაობის ლიდერი ახლა სახლშია და თანაგუნდელებს, მეგობრებს, ოჯახის წევრებს ხდება. ციხიდან გამოსულ მელიას პოლიტიკაშიც და პარტიაშიც დიდი არეულობა ხდება. თანაგუნდელების ერთი ნაწილი ნაციონალურმა მოძრაობამ დაკარგა, დანარჩენებს შორის კი დიდი ვნებათა ღელვა. ნაწილი პარლამენტში შესვლის, მეორე ნაწილი კი ბოიკოტის მომხრეა. თანაპარტიელები ნიკა მელიას გადაწყვეტილებას ელოდებიან. საღამოშვიდობისა ეს არის პირველები ცენტრალური გამოშვება ვასილ დაბრუნდაშვილთან და ეკო მაღრაძესთან ერთად. ბიძინა ივანიშვილისთვის ბევრი სათქმელი არაფერი მაქვს, ვიდრე ის ხელისუფლებაშია, საქართველოში პოლიტპატიმრები ისევ იქნებიან. გაბრაზებული არ ვარ არც გიორგი ვაშაძეზე და არც გრიგოლზე. ოპოზიცია ერთიანი არასდროს ყოფილა. ეს პოლიტიკური გზავნილები მოვისმინეთ რამდენიმე წუთის წინ ნიკა მელიასგან, რომელიც რუსთავის ციხიდან პირდაპირ სახლში მივიდა. ციხიდან გამოსულმა ნიკა მელიამ დაანონსა, რომ მოლაპარაკებებს რამდენიმე საათში დაიწყებს ჯერ პარტიის შიგნით, შემდეგ კი უკვე მეგობარ პარტიებთან. შევა თუ არა ნაციონალური მოძრაობა პარლამენტში, იქნება თუ არა მელია მერობის კანდიდატი და ოპოზიცია მომავალ არჩევნებზე ერთად იბრძოლებს თუ ცალ-ცალკე. ეს არის კითხვები, რომელზეც პასუხები ნიკა მელიას გადაწყვეტილებაზეა დამოკიდებული. ნანუკა ქაჯაია ნიკა მელიას სახლში იმყოფება და სწორედ ის აგრძელებს პირველების პირდაპირ ეთერში საუბარს. ნანუკა, გისმენს. პირველი კითხვა, რომელიც გათავისუფლებულ ნიკა მელიას დაუსვით იყო ის, რას ეტყოდა ის ბიძინა ივანიშვილს. ნიკა მელია აცხადებს, რომ სასჯელო ახსნილების მე-12 დაწესებულებაში მან საკუთარ თავს ცენზურა დაუწესა და ამიტომ ყველაფერი, რასაც ბიძინა ივანიშვილზე ფიქრობს და უნდა რომ უთხრას, მას არ ეტყვის. თუმცა აცხადებს, რომ ვიდრე ბიძინა ივანიშვილი იქნება ქართულ პოლიტიკაში, საქართველოს ეყოლება პოლიტპატიმრები, არ იქნება ნიკა მელია ერთადერთი და ბოლო პოლიტპატიმარი. ნიკა მელია ფიქრობს, რომ ვიდრე ქართული ოცნება მართავს ხელისუფლებას, ეს გარდაუვალია, რომ ქვეყანას ხავდეს პოლიტპატიმრები. ან პენსია რატომ უნდა იყოს მაღალი, ან უმუშევრობა რატომ უნდა იყოს დაბალი, ან ეკონომიკა რატომ უნდა იყოს განვითარებული, ან საინვესტიციო კლიმატი რატომ უნდა იყოს უკეთესი ვიდრე არის, ოდესაც ყავს ის ხალხი, ვინც ყავს, აი ციხეში ვიჭექი და ვაკვირდებოდი, აი მაგალითად ირაკლი ღარიბაშვილს. აი მაგალითად არ ვიცი, აი ქართული ოცნების ოხორტას, ამადებს უყურებდი და შეუძლებელი არის, რომ ხვალინდელი დღე ოდესმე იყოს უკეთესი. იმიტომ რომ ცოდნა და პროფესიონალიზმზე არა მაქვს საუბარი, მოტივაციაც არ იგრძნობა, გესმით? ამიტომ ეს რეჟიმი არის შესაძლებელი. რა უნდა გითხრათ ახლა? სათქმელი ბევრი რამ მაქვს, მაგრამ საკუთარ თავს დაუწესე ცენზურა. ბევრ საკითხთან მართობაში. როგორ არ მაქვს ხავანდამენთან სალაპარაკოც ბევრი მაქვს და სათქმელიც ბევრი მაქვს, მაგრამ არა ახლა და აქ. დამცველების ნიკა მელია დაეჭირათ და გადაეყვანათ სასჯელო ახსრულების დაწესებულებაში, თუმცა მას შემდგომ რაც ნიკა მელია გამოვიდა, მას განსხვავებული რეალობა დახვდა. ახლა ოპოზიცია ერთიანი არ არის, ამაში ნიკა მელია ტრაგედიას ვერ ხედავს, თუმცა აცხადებს, რომ კარგი იქნება თუ შემოდგომას ოპოზიცია ისევ ერთიანი ძალებით იბრძოლებს ქართული ოცნების წინააღმდეგ და ნიკა მელია ამბობს, რომ პოლიტიკური წყენა არ აქვს არც გრიგოლ ვაშაძისა და არც გიორგი ვაშაძის მიმართ. მე 2012 წლიდან არასოდეს არ მახსოვს ოპოზიცია გაერთიანებული, არ ყოფილა მსგავსი შემთხვევა. ყოფილა უბრალოდ ძალთა გაერთიანება. გაერთიანება ყოფილა ერთად-ერთხელ მოხდა ბოიკოტის საკითხის გარშემო. მანამდე მე გაერთიანებული ოპოზიცია ასოდეს არ მინახავს სიმართლე გითხრათ. და ოპოზიცია ხო იყო. ეს კიდევ უფრო დანაწევრდა, იმიტომ რომ თქვენ ციხეში ყოფნის დროს მაგალითად არ დანაწევრდა, არაფერი არ დანაწევრდა, დარწმუნებული ვარ, რომ ბრძოლის ავანგარდში ყველა ღირსეული პოლიტიკური პარტია ჩაერთვება. არ დანაწევრდა, როგორ დანაწევრდა? აი ხშირად საუბრობენ, რომ არაფერი, იცით რას ნიშნავს? რისთვის? ჩვენი მიზანი კვეთრად იქნება გამოკვეთილი და
და დარწმუნებული ამ მიზნის გარშემო ჩვენ გავერთიანდებით ტაქტიკური მოსაზრებები შესაძლებელი სხვადასხვა არსებობდეს შევათანხმებთ და რეჟიმის დამარცხება. მე ახლაც ვარ დარწმუნებული რომ ყოფილიყო ერთი კანდიდატის გარშემო ერთობა 2018 წელს პრეზიდენტად გეყოლებოდა სხვა ადამიანი 2020 წელს სად იყო ხალხო ერთობა ვიდრე ნიკა მელიას დაიჭერდა 23 თებერვალამდე ოპოზიცია იყო ერთიანი სხვადასხვა ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლები მორიგეობდნენ ნაციონალური მოძრაობის ოფისში თუმცა ახლა განსხვავებული რეალობა დახვდა ნიკა მელიას მას შემდგომ რაც გამოვიდა რუსთავის მე-12 დაწესებულებიდან მელი ამბობს რომ თვითმმართველობის არჩევნებისათვის სამზადისი იქნება განსაკუთრებულად აქტიური რადგან მიაჩნია რომ ძალიან ბევრი უნდა იმსჯელოს ოპოზიციამ ნაციონალურმა მოძრაობამ სხვა ოპოზიციურმა პარტიებმა თუ ვინ უნდა იყოს ოპოზიციის საერთო კანდიდატი თბილისის მერობის რადგან ამბობს რომ ამ არჩევნებს გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს. აი არ იქნება координация ოპოზიციურ პარტიებს შორის და არ მოხერხდება საერთო მაჟორიტარული კანდიდატების გამოკვეთა 10 ოლქს მოიგებს ქართული ოცნება და რატო იცით? იმიტომ რომ მეორე ტური არ არსებობს მაჟორიტარულ ოლქში და თუ კი 6, 7 და 8 ოპოზიციური პარტია თავის კანდიდატს ამოაყენებს შეიძლება 23% მოიგოს ქართულმა ოცნებამ. მაგრამ მე როგორ უყურებ თბილისის არჩევნებს გეტყვით. მე არ უყურებ თბილისის არჩევნებს. მერობის კანდიდატის გარშემო კი არ უნდა მოხდეს გაერთიანება. საკრებულოს თავმჯდომარე უნდა იყოს, სხვა პარტიის წარმომადგენელი, ვიცე-მერი უნდა იყოს, სხვა პარტიის წარმომადგენელი, სხვა მერის მოადგილე უნდა იყოს, სხვა თაწმიდის გამგებელი უნდა იყოს, ცნობილი სხვა პარტიის წარმომადგენელი, გდანის გამგებელი, სხვა კეთილმოწყობის სამსახური უნდა იყოს ნაკრები და საზოგადოება უნდა დაინახოს, რომ მერის გარშემო კი არ არის გაერთიანებული კანდიდატი, ერთ-ერთი უნდა იყოს. კოალიციური ერთობა მოდის და აი გვაქვს უნარი ოპოზიციას, რომ შევკრათ კოალიცია. წინააღმდეგ შემთხვევაში მე მაგალითად იმ კამპანიაში ჩართვას, სადაც კამპანიისთვის უნდა ვაწარმოოთ, არ ვაპირებ. ნიკა მელია ახლა საკუთარ საცხოვრებელ სახლში იმყოფება, შეხვდა ოჯახის წევრებს, შვილებს, თუმცა რუსთავის მე-12 დაწესებულებიდან თბილისში ჩამოსვლამდე მან დიდი გზა გაიარა, შეიარა ერთ-ერთ სუპერმარკეტში, მაღაზიაში, სადაც სანდროს მის შვილს უყიდა საჩუქარი. ამბობს, რომ სანდროს ჰქონდა ამდენი ხანი ინფორმაცია, რომ ამ 2 თვის განმავლობაში იცოდა, რომ მამა იყო მივლინებაში და ამიტომ საჩუქრით დაბრუნდა მის შვილთან. ასევე ოჯახის წევრებს გაუზიარა ის გამოცდილება, რომელიც რუსთავის მე-12 დაწესებულებაში მიიღო, უყვებოდა თუ როგორ დაიკლო 24 კილო, ასევე ყვებოდა თუ ვისთან ეკავდა ყველაზე ხშირად, ვის უყურებდა, რა განცხადებებს ისმენდა, ვიზე ბრაზდებოდა, რა უხაროდა. ასევე ერთ-ერთი საინტერესო დეტალი, რაზეც მან ყურადღება გასაგებია, იყო ის, რომ თხოვა მის თანაპარტიელებს, რომ ქართული ოცნების დეპუტატების ნომრების შეეტანათ და მან ციხიდან ცადა, რომ რამდენიმე მათგანთან დაერეკა, თუმცა არც ერთმა დეპუტატმა ნიკა მელიას ზარს არ უპასუხა. ახალი დაჭერილი ვარ რა. ახალი მივიდა. ეხა ბრაზილ შევედი და ვინც იმუნიტეტი მესამე მეოთხე დღეს როცა მივხვდი სადوار როგორ მოვაწყდი ხო ის როგორც სამ ხოდა მეგობარს თხოვე ადვოკატს რომ გეხვეწები მეთქი აი ქართული ოცნების დეპუტატების სია შემომიტანო მეთქი რა გაბრაზებული ერთ კვირაში შემომიტანეს აი ახალდელი ხოდა რამდენიმეს დაურეკე თუ შენ თავს მოერიე უფრო გაძლიერებული გამოხვა და ბევრს წამოიღებ ინახა ეს მარტოობა იძლევა ღრმად ფიქრის შესაძლებლობას ძალიან აი ტვინი ისეთ დეტალებში ისეთ წვიმად დეტალებში მექანიკურად ავტომატურად იქექება როგორ გინდა აი როგორ რაღაცები შეიძლება გამახსენდა იცი აი მაგალითად აი რომელიღაცა ტელეკომპანიაში რომ მივდიოდი და ლიფტთან რომელი ჟურნალისტი გამოდიოდა შემხვდა აი ეს დეტალებიც გახსენდება აი ყველაფერი გახსენდება ანუ ატყობ ვინ გუწმდელად გიჭერს ხარს ვინ მართა ღელავს ვინ განისტის ვინ არ ვიცი ნახევრად გუწმდელად საკუთარი თავის შეცნობისთვის და უკეთ გაცნობისთვის არაჩვეულებრივი ადგილია სამწამში ვართ
ნიკა მელიამ არაფორმალურ შეხვედრებს მართავს ახლა საკუთარ სახლში. ერთ-ერთი პირველი სტუმარი, ვინც მელიებთან იყო მოსული, იყო გიორგი რურვა, რომელმაც ზუსტად ერთი კვირის წინ დატოვა საჯარო ახსნების დაწესებულება და ერთ კითხვასაც დაგისმევთ, ვიდრე ვიცით რომ ჩვენს ბევრ კითხვას უპასუხეთ. დღეს ხვალ ამნისტიის კანონპროექტის განხილვა უნდა იყოს. მას შემდეგ რაც თქვენ უკვე ევროკავშირის გირაოთი დატოვეთ საჯარო ახსნების დაწესებულება, ამნისტიის აქტის გამოცემა ისევ აუცილებელია. თქვენი პოზიცია როგორი არის ამნისტიასთან? ხა ბუნებრივია ამნისტიის კანონა პოლიტიკური ამნისტია რო გამოეცათ, ეხლა ამასთან მიმართებაში პრობლემა არავის არ ექნებოდა, ხო? ეხლა ის რაღაცა სივერაგი, რაც რაღაცა სააკრულო რაც შეიმუშავეს და ხელმოწერ პარტიებს ერთი უთხრეს და სინამდვილეში მეორე დაახვედრეს, ხო? ეხლა აქ ჩანს კიდევ ერთხელ კარგად ამ ხელისუფლების ხასიათი და ბუნება. ეხლა ბუნებრივია ხა მე თუ მეკითხებიან და შემეკითხებიან, ხო, რაღაცა კანონპროექტში ასეთი დათქმა აქვს, რომ მე უნდა თქვენი თანხმობა უნდა იყოს. არა, წინააღმდეგი არ უნდა ვიყო ამ სახის ამნისტიის შემთხვევაში არ შემეხება. ხა აქ ვეუბნები ბუნებრივია. ამაზე არც იფიქროს, ხა არც არ ვიცი, არავინ იქ ოლიგარქის სამსახურში, რომ მე შეიძლება არ ვიყო წინააღმდეგი ამ სახის. გამორიცხულია, გაგრძელდეს სისხლის სამართლის საქმე. და ხო არ დაავიწყდათ მართლა რის გამო ვყავდით ციხეში, იმის გამო რომ უბრალოდ საიწყებოდა ეს ყველაფერი პარლამენტის შენობიდან გამომაგდეს გარეთ, იმიტომ რომ თამარ ბაღაშვილს გამოვესარჩლე როგორც დეპუტატი და ასე აღმოჩნდი რუსთავ ველისგამზირზე ეხა სენაზე თუ მიკროფონთან სად იყო მაშინ სენა და მე ნუ მოხდა ის რაც მოხდა. ამიტომ ეხა რა თქმა უნდა მე პირადად ანუ იქ ჩემი პერსონალური თანხმობა ანუ ნება სადაც საჭიროა. ეხლა უნდა შეიძლება ის კანონპროექტი ქართულ ოცნება ძალიან აკურატულად გოხდათ დაახვიოს გრაგნილად ასე დააგრაგნილოს და თაროზე შემოდოს. რა თქმა უნდა ეხლა ეს არის წარმოუდგენელი რომ შეიძლება ყველაფერს გავაკეთებ კოლეგებთან ერთად რომ იოტისოდენა შანსი თუ არის რომ ეს პროცესი მეტასტაზირების შევაჩეროთ, იმიტომ რომ 20 ივნისი არ არის ჩვეულებრივი რიგით კალენდარული, ხო ცხელი უთოა რა, მოდით ეხა მეტაფორით ვისაუბროთ, ამ ცხელ უთოზე ხელს ვინც დაადეს, ყველა დაიწვება. ამიტომ 20 ივნისის დამახინჯება, გადაწერა არავის არ შეუძლია და მე რასაც შევძლებ მეგობრებთან, კოლეგებთან ერთად აუცილებლად გავაკეთებ. ნიკა, თქვენ ციხიდან წერილებში წერდით, რომ 90% არ შეხვიდოდით საკანონმდებლო ორგანოში. დღეს რას ფიქრობთ? 99%. 99. არა, მე ვთქვი, ამნისტია თუ იქნება იმ სახით მიღებული, რა სახითაც აპირებენ, უბრალოდ მე იმ პარლამენტში, სადაც ორჯერ პარლამენტიდან ორჯერ იმუნიტეტი შემიჩერეს, ორი სხვადასხვა მოწვევის პარლამენტში. ერთხელ დამიჭირეს, ერთხელ გამომაგდეს, ანუ ხო არ არის, ხო, ეხა არც ტრაგედია იქნება და არც დიდი დანაკლისი. თუმცა ამასთან დაკავშირებით გადაწყვეტილება მაქვს მისაღები მეგობრებთან ერთად. რა გადაწყვეტილებასაც მივიღებთ არა რა გადაწყვეტილებასაც მივიღებთ ეხლა მე პრაქტიკულად პარლამენტში ასულს არ ყოფილვარ ეხლა ცოტა ხანი ვიყავ მე გამომაგდებდნენ და მორჩა ის იყო ჩემი პარლამენტარობა რა მაგრამ მე ვფიქრობ რომ არაფერი არ დამიკლია და ჩამოვყალიბდი ასა პროფესიონალ ქართული ოცნების რეჟიმის ერთ-ერთ დემონტაჟ პოლიტიკოსად რომელმაც იცის როგორ იშლება ქართული ოცნება და რაღაცა წვლილი შევიტანე უკვე და ჩამოშლილები ნახევრად არიან. ამიტომ ეხა გადაწყვეტილებები ერთი კვირა მაინც დაგჭირდება რომ მივიღოთ მთელი რიგი მიმართულებით. მე არც ისე მინდა გამოვშთე რომ ჩემს მეგობრებს, უახლოეს მეგობრებს პარტიაში ნაციონალურ მოძრაობის ბლოკში ძალაერთობაშია ვუთხა თუ გადაწყვეტილებას მივიღეთ რომ პარტია პარლამენტში შევიდეს რომ ეხლა თქვენ პარლამენტში შედით და მე გარეთ დავრჩები ხო? ეს არ იქნება არც მორალურად, არც ადამიანურად, არც პოლიტიკურად გამართლებული, იმიტომ რომ ეხლა თუ კი შევლენ, ისინი არ შევლენ იქ და არც არავის შესულა იქ დროის გასატარებლად, ხო, მეწუნეთ ეხლა არც ბადრი ჯაფარიძეს, არც მამუკა ხაზარაძეს და არ ვიცი, არც სხვა პარტიებს არ სიამოვნებთ იქ ყოფნა, არ არის განყოფილა, სასიამოვნო აურას და ატმოსფეროც არ არის. ამიტომ იმ გადაწყვეტილებას მივიღებთ, რომელიც ხელს შეუწყობს ძალთა გაერთიანებას, არა თუ გაერთობას, ეხლა ძალთა გაერთიანებას. მოკლედ ბევრია სასაუბრო.
მე მგონია ხვალ ინგა გრიგოლიას თავარ მე. აი სწორედ ამაზე უნდა გითხრათ, ინგა გრიგოლია ელოდება ხვალ ექსკლუზიურ ინტერვიუს უდიდესი სიამოვნება და თქვენი ეთერით არა რა თქმა უნდა პირობითია ვალში ვარ მრავალი წელი ასე ვიქნები და რატომ იმიტომ რომ რაღაც საკანში როდესაც ხარ გამოკეტილი გაქვს რადიო და გაქვს ტელევიზორი ხო და ინგა გრიგოლიას გადაცემები იქ ყოფას მიადვილებდა ნამდვილად ვერ აგიხწერთ ეხა ვერ გადმოგცემთ ამ ემოციებს რასაც ვგრძნობდი და ახალს რო ქონდეს გადაცემა ახალ სიამოვნებით მივიდოდი იმიტომ რომ რაღაცნაირად დავალებულიც ვარ ასე მგონია მე დიდი მადლობა ნიკა მელიას უსმენდა ტელეპიროლის მაყურებელი და აქვე შეგვიძლია დავაანონსოთ რომ ხვალ ინგა გრიგოლიას ექსკლუზიურ ინტერვიუს მისცემს ნიკა მელია ის ახლა საკუთარ სახლში იმყოფება შვილთან სანდროსთან ერთად ჩვენი მაყურებელი ხედავს რომ ბავშვს საჩუქრები ჩამოუტანა მივლინებიდან და აი ესე დავამშვიდობებით ჩვენც ნიკა მელია ხვალიდან უკვე აქტიურ პოლიტიკურ ცხოვრებას დაუბრუნდება დაიწყება პოლიტიკური მოლაპარაკებები და გამოვდიოდი დიახ ვახტა ზარეძახია ეხა იქ რომ შევედი ეს ხასმები და ეს კამარი ხო შემოხსნეს და იქ დატოს და ეხა რომ გამოვედი ეს კამარი ხო გავიკეთე და გინ გეკითხოს გინდა არა რა და ზუსტად ეს შავალი მეცო და 24 კილო დაიგე რო და ეს შავალი მეცო რომ დამიჭირეს ხო და აშკარად კამერის გარეშე ვერ გამოხო რა ეხა კიდე თასაიდან გამომიყავს კიდე ხო და რა ვქნა და იქ რაღაცა სახელდახელოდ გავხრიტეთ რა კიდე ერთი ციხის ადმინისტრაცია დამეხმარა და გამოვედი წყობაში ეს უბრალოდ ლირიული გადახვევა მადლობა მოკლედ მოვუსმინეთ ნიკა მელიას ასეთი არის ახლა ვითარება გათავისუფლებული ნიკა მელიას სახლში რომელიც იღებს მეგობრებს სტუმრებს ხვალიდან კი ნაციონალური მოძრაობა დაიწყებს აქტიურ მოლაპარაკებებს პარტიაში სხვადასხვა ოპოზიციურ პარტიებთან და გახდება ცნობილი რა გადაწყვეტილებას მიიღებს ყველაზე დიდი ოპოზიციური პარტია შევა თუ არა პარლამენტში და იქნება თუ არა ნიკა მელია გაერთიანებული ოპოზიციის მერობის კანდიდატი